Dakçat. Έτσι. Νούλη. Υποβέ. Έρθει η Dakçat. Δεν θα περιμένει, υποβέ. Πέντε μαγαβέ ήταν άντε. Αχα. Τι άμε, υποβέ. Ορί. Τι άμε. Τι άμε. Τι άμε. Τι άμε. Τι άμε. Πάρε ψυχάρτ. Αι, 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 αι. Έρθεις Dakçat, έρθεις. Λάτο έρθει, υποβέ. Τι άμε, υποβέ. Α, το είναι παρέψιο. Σαντάρι, σαντάρι, μόντι, ε! Ελνούρ! Πού δείχνει. Dakçat, νομέρι. Με ότχε. Ελνούρ, νομέρι με ότχε. Με ότχε, έλα γι' αυτό. Α, όπα. Α, ιστορία, νοτσβίδι. Με ότχες νομέρι, με ότχες σημαγλε. 0,7 ანუ 70 სანტიმეტრი. აი ხან აი ხანდია. სადღაც ამ დონეზეა. ბუჩქებში. აი ამ დონეზეა. ანუ მიწაზე არ არის. არის აი ამ დონეზე სადღაც. იცი ხო? არის ნომერ 4-დან, აი ამ ხიდან. არის 47 ნაბიჯი. საით. აი რა შევით. 47 ნაბიჯი. 4 ხო? ნებისმიერი მაგა. აი თქვა 47 ხარ და გააკეთე წრე ეს. Номер 1-დან 100-დან 100-ში ნაბიჯი და გაკეთე კიდე წედა სადაც გადაკვეთავს იქ ადევს შენ თქვენი ის მიახლოვები. ყურე 104 საწერია 104 ნაბიჯი. აი იმ ტუალიდან არის 104 ნაბიჯი. 104. საით უნდა იყოს? ახლა თუ არის? აი ხიდან თუ არის? ფაფა. მე დავასახე ეს ნაბიჯი. აი ტუალიდან 104. იპოვეთ მიახლოვები სად იქნება და სიმაღლე აი მხელა. Ასოთ ხიდა 47, ასოთ ხიდა 47. ალბათ, შენ წერი პო, ე? არა, მე ეს არ გამომწია, 47 გამოთვალე. წრე. იმას შეიძლება ნა ასეთი არის, მე. აქ ყველა მე 47 წერი, აქ 0 წერია. Ну, აა, მიწაზე შეიძლება. აი, დაგენ, დაგა ფერდა. იქით უნდა იყოს, იქით იქით არის. იქით, იმიტომ რომ აქედან 47. ხო, 47 საერთოდ აქეთ არის, სადა. 47 თქო, აი ამაზე შორს არ უნდა იყოს, რა, 47 და იქიდან 104-ია, სადაც იქით არის და. სიშები შეიძლება ვიდეო. არა, 47 იქიდან ვერ იქნება, ვერ არის. არ იქნება. ვერა, იქიდან 47. ხო, იქით უნდა იყოს, იქით არის. ნე, აი, დაი. ლადო სწორი მიდის, ხო? ძივას თქო არ მუშაობ. ის ერთ შემთხვევით იყოა. ხემ ხოდა წწავ და იფხეზე იყო ის. აკი. უნდა შემიგე, მე ისტორია მიგე. ის არასულ ის. შეფოთ გამოსვლა უნდა იქიდან. ჩეკლეს გადავუვე ჩეკლა. მგონი არა, სურათ ვიდიხარ ხო? დაბენია. 47 იქიდან არა გოგო. იმ ხიდან არა და იქიდან 104-ია. აა ვიცი მე რა 47 დაცხამდე აქტოვე. აჰა. ინტერესნა. წეგი თუ არის 47 აკლია. წეგი იქიდან ამ ხიდან იქნება პლუს 2 ნაბიჯი კიდე წინ.